გამარჯობათ, მე ვარ ხოლმე თუ ამ მთავარი ადმინისტრატორი და მე ამ ვიდეოში გასწავლით mydisk.gz ფაილის ატვირთვას. შევდივართ mydisk.gz და ვიწერთ ამ ფაილს. შემდგომ ვხსნით და ვაინსტალირებთ. აქ გთხოვს ლოგინს და პაროლს. მე უკვე დარეგისტრირებული ვარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენ გაჩვენებთ, რომ აი აქ ლოგინი, ელ-ფოსტას მნიშვნელობა არ აქვს, რაც გინდათ ის ჩაწერეთ. ახლა პირდაპირ შევიდეთ. აქ ვაწვევით ასატვირთვი ფაილის დამატება. ამას დავაწვევით და ავტვირთავთ იმას, რაც გვინდა რომ ავტვირთოთ. რაც ვერ გაიგეთ, დააკომენტარეთ. ნახვამდის.